დედამიწის კვირეულის ფარგლებში მეოთხე საჯარო სკოლის მოსწავლეებმა დასკვნითი ღონისძიება ფლეშმობი წარმოადგინეს. კონცერტი კოლხეთის ეროვნული პარკის ეზოში გაიმართა. მასში სკოლის ეკოკლუბის წევრებმა პირველიდან მეცხრე კლასის ჩათვლით მოსწავლეებმა მიიღეს მონაწილეობა. ისინი სხვადასხვა საცეკვაო ნომრითა და სიმღერით გამოვიდნენ. მოგეხსენებათო, დედამიწის დღე აღინიშნება 22 აპრილს. დღეს ეროვნული პარკის ეზოში მთავრდება დედამიწის დღისადმი მიძღვნილი კვირეულის ღონისძიებები. ეს ღონისძიებები დაიწყო 18 აპრილს. ჩატარდა მთელი რიგი ღონისძიებები, როგორიც იყო ეკოსაგანმანათლებლო ლექციები, მინის სემინარები, საველე გაკვეთილები, ნახატების გამოფენა და ყველაზე მთავარი, რაც შეიძლება ამ კვირეულის ფარგლებში ჩატარდა, ეს იყო მწვანე აქციები. ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ კოლხეთის ეროვნული პარკის მეცნიერ თანამშრომლებთან. მათი დახმარებით არაერთი აქცია მოგვიწყვია დასუფთავების თუ გამწვანების. ამ გაზაფხულზეც უკვე ფიქრობთ, 3-4 აქცია გვქონდა, როგორც სკოლის ტერიტორიაზე, ასევე ქალაქის სკვერში, ქალაქის სანაპიროზე, 9 აპრილის სანაპიროზე, რაც მივიღეთ მონაწილეობა ამ გამწვანების აქციაში. დღეს კი ვასრულებთ ამ ჩვენს კვირეულს, ტრადიციულ კვირეულს, და მე მინდა ვუსურო ყველა დედამიწელს იცხოვროს ლამაზ გარემოში, ჟანგბადით მდიდარ გარემოში და გაუფრთხილდეთ ამ ჩვენ სახლს. დღეს საზეიმო გაწყობაზე კოლხეთის ეროვნულ პარკში გვაქვს პატივი კიდევ ერთხელ გამოვხატოთ სიყვარული და აღტაცება ჩვენი პლანეტა დედამიწის მიმართ. ყველას მინდა მოგილოცოთ დედამიწის დღე. ეს არის ძალიან კარგი დღე და უნდა მოუაროს ბუნებას. ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ ბუნებას და ნაგავი არ უნდა დავყაროთ. დედამიწის კვირეულის ფარგლებში ორი კვირის მანძილზე გამართული სხვადასხვა ღონისძიებები კოლხეთის ეროვნული პარკის მეგობართა ასოციაციის, კოლხეთის ეროვნული პარკის ადმინისტრაციისა და ფოთის საზღვაო ნავსადგურის მხარდაჭერით იმართებოდა.